ახლავიმ ყოფებით ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ქართულ სამუსიკო გიმნაზიაში. Რამდენი ნიჭიერი მუსიკოსი აღიზარდა ამ სკოლის კედლებში. სკოლის დირექტორები იყვნენ აკაკი ფაღავა, გიორგი თაქთაკიშვილი, გივი სვანიძე. 1967 წლიდან სკოლას სათავეში ჩაუდგა რესპუბლიკის სახალხო არტისტი გივი ხატიაშვილი. ბატონი გივი გამოცდილი მუსიკოსია. Იგი უკრავდა საქართველოს პირველ სახელმწიფო სიმებიან კვარტეტში. ყველა, ვინც ამ სკოლას ემსახურება, დირექტორი გივი ხატიაშვილი, სასწავლო ნაწილის გამგე ომარ გოგიჩაძე, მუსიკალური და ზოგად საგანმანათლებლო საგნების პედაგოგები და რიგითი სართულის მორიგეც კი უდიდესი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ნორჩი მუსიკოსების სწავლა-განათლების საქმეს. ისინი ქმნიან ყველა პირობებს, რათა პედაგოგებმა და მოსწავლეებმა რაც შეიძლება მეტი დრო დაუთმონ თავის ძირითად სპეციალობას და შედეგებიც ყოველთვის სახეზე გვაქვს. სახელოვანი ქართველი მუსიკოსების თაობები ცვლიან ერთმანეთს და ეს მყარად ჩამოყალიბებული ტრადიცია არასოდეს წაიშლება. ბატონი გივი ხატიაშვილი უკვე 30 წელია სათავეში უდგა სამუსიკო გიმნაზიას. ბატონო გივი, ჩვენ ამ გიმნაზიის კურსდამთავრებულები ყოველთვის დიდი სიამაყით და სიამონებით ვიხსენებთ ამ სკოლაში გატარებულ წლებს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავხადო ყველა ჩვენს პედაგოგს. ბატონო გივი, თქვენ ამ სკოლის დირექტორის გარდა ბრძანდებით ვიოლინოს კლასის პედაგოგი. Როგორც ვიცით, ძალიან დიდი პრობლემა არის სიმებიანი საკრავის პედაგოგებისა. მიუხედავად ამისა, შარსან ჩვენმა სკოლამ გამართა კონსერვატორიის მცირე დარბაზში საანგარიშო კონცერტი, რომელშიც ბრწყინვალედ დაუკრეს ვიოლინოსა და სიმებიანი საკრავების მოსწავლეებმა. საქართველოში და თბილისში, ესე იგი ძირითადად ყველას უნდა სწავლა როიალზე. Da, სიმებიანს დარს უყურებენ როგორც დამატებით და მაგრამ აქ თავისი ზნელებიც არის. Ამ პერიოდში, როცა აი საქართველოს ისეთ დიდ გაჭირებაში იყო, აქ უკვე პრობლემა იყო ინსტრუმენტის შოვნა. სიმები, ან ვიოლინოსი, ან ჩელოსი, მაგის გარდა სწირდება სიმები. Აქ სახელოსნოები არსად არ არის. ჩვენ სიმებს ვღებულობდით ან საზღვარგარეთიდან, ან რუსეთიდან. კანიფოლი აი წასასმელი რომ ხერხს რომ დაწავოსო და არ არის ყველაფერი, მაგრამ ეხლა თან და თან გამოსწორდება, რა თქმა უნდა, გამოსწორდება მდგომარეობა და უნდა გითხრათ შედარებით, რა თქმა უნდა, ჩვენთან დღეს ნორმალურად მდგომარეობით სხვა სკოლებში, მაგრამ რადგანაც ჩვენთან სწავლა უფასოა ჯერთი, მეორე კიდე დაკომპლექტებულია ძალიან მაღალ ხარისხოვანი მასწავლებლებით. ყველა კონსერვატორიის პროფესორი, როგორც წესი მუშაობს ჩვენთანაც, რომ ესე იგი ამზადებს თავისთვისე, ამზადებს კადრებს, ესე იგი აქ ასწავლის, მერე ბავშვი იზრდება, გადადის კონსერვატორიაში და ხდება იმ პროფესორის კლასის სტუდენტი. ასე რომ მე ისე მეტი მახ რომ გამოსწორდება მდგომარეობა და სიმებიანის დარგი დადგება თავის დონეზე და სიმაღლეზე. მაგის გარდა ჩვენი ნაწილი, აი როგორც ეხლა სახელმწიფო კვარტეტი, როგორც ლიანეი საკაძე, წასულებია და მოღვაწეობენ საზარგარეთ. ესე იგი, მიატოვეს საქართველო, მართლა იძახიან დროებით, მაგრამ კაი დრო გავიდა უკვე, აღარ ბრუნდებიან და ეგეც დიდი ნაკლია, ესეც დიდი ხარვეზია და იმედია რომ დაბრუნდებიან როდესმე. ნახოთ. ბატონი გივი, მრავალი წლის მანძილზე მოღვაწეობისათვის მუსიკაში დააჯილდოვეს ღირსების ორდენით. ეს ორდენი ალბათ გაინტერესებთ, როგორი არის. ორდენის ცენტრში არის მოვერცხლილი ვაზის ფოთოლი, ხოლო ირგვლივ კი არის შვიდქიმიანი მოოქროვილი ორნამენტაცია. ამ ორდენის ავტორი არის
საქართველოს დამსახურებული მხატვარი ბატონი ემილ ბურჯანაძე. ბატონო გივი, როდესაც მე ამ სკოლაში ვსწავლობდი, მაშინაც იყო შენობის პრობლემა. როგორც მე ვხედავ, კედლები ისევ დაბზარული არის და რა სიტყოდით ამაში? საქმეში, ეხლა რა თქმა უნდა, რემონტზეც არ დასაკითხი, რადგანაც რემონტს უკვე არ ექვემდებარება, ძალიან ძველი შენობაა. Ძალიან ძველი შენობა და მე მგონი ამის გაკეთება, ამის შეკეთება უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე აშენდეს ახალი შენობა. Mă gândesc că ჩვენი gimnazie, daim să ხურე, იმის აი მთელი რიგი გაზრდილი ლაურეატების ესე იგი რაც ჩელი ჩვენი ოქროს ფონდი საქართველოს არსებობს ამ საშემსრულებო ხელოვნებაში, ამ კომპოზიტორებში, ეს არის ამ სკოლის, ამ გიმნაზიის დამსახურება, ამ მასწავლებლის დამსახურება, იმის მოღვაწეობს აქ. Ამიტომ ჩვენ ჭირდება ახლა გარემოტება კი არა, ნუ მადლობა, ახალი თანამედროვე სასკოლო შენობა. Vici, da, tuli sakitkhia, zalian tuli vitareba, magram mai ce imets arkaroga chvenero es rodisbe ashendeba da chven gadavot karg tanamedro saskolo shenobashi. Amis imedi, me mgoni qola saaks batono kivi. Ai ikro da ve chven gamotrena ims bibliotekis tendi. Ikro gadaregulu suratebi da tsnobili khalki, mara agat nagel agat tsnobili khalki, mara es akhali noshi tavoba. Miugadat ai zime tlebisa sakartvelos romlis iba ai 3-4 tsis tinat miugadat imisa ai dadiobden laureatat zrebulobden im sisiveshi metsadinobden da es ari Argentina, es ari Germania, es Italia, es Italia, es Amerikashi es kvatsveli ekhla, es Saprangetis konkursia, es aris Ukrainashi zalyan tsnobili konkursi, a gaimarjva chvenma mostavlem ekhetva mostavlem shemu Spivakovma Saprangetchi miitsve is gamarjvebuli bavshi, ese igi. A shemdeg vin aris es aris Shamanauri, ka Shamanauri. Germanis, Argentinis, Italiis, shemdeg Saprangetis, Ukrainis, Saberdznetis ეს კონკურსებია. მონტე კარლოში ჩატარდა წელს ძალიან ცნობილად აიქა, იტალიაში, მოსკოვში, წელს ერთი ჯგუფი გამარჯვებულთა ერთი ჯგუფი, 17 ბავშვია. ისმენს უხან ცინცაძის საკვარტეტო მინიატიურას საჭიდაოს სამუსიკო გიმნაზიის სიმებიანი კვარტეტის შესრულებით. პირველი ვიოლინო ეკა ორჯონიკიძე, მეორე ვიოლინო მაკა ნადირაძე, ალტი ირინე ხოშტარია, ჩელო ანასტასია წერეთელი. კვარტეტის კლასის ხელმძღვანელი, რესპუბლიკის სახალხო არტისტი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი პროფესორი ბორის ჭიაურელი.